თბილელეთის ტყე ქალაქში გადაუღებლად წვიმდა. თბილ სახლებში შეყუჟული თბილელეთელები უკვე მე რამდენი დღეა წვიმის გადაღებას ელოდნენ, მაგრამ ამაოდ. ბრაზდებოდნენ, ვერ ხვდებოდნენ, რატომ აღარ ჩერდებოდა წვიმა. საქმე კი აირაში იყო. როცა თბილელეთში გაწვიმდებოდა, მისი ბინადარნი წუწუნს იწყებდნენ. თქვენ გგონიათ წვიმას თბილელეთელების ეს წუწუნი არ ესმოდა? დიახ, ესმოდა და თან როგორ წყინდა, რომ იცოდეთ. დიდი ხანი ითმენდა ამას, მაგრამ ბოლოს ვეღარ მოითმინა და გადაუღებლად დაიწყო წვიმა. ხან ღრუბლები ამშვიდებდნენ, ხან ვარსკვლავები. ეუბნებოდნენ გეყოფა წვიმავ გაჩერდიო, მაგრამ წვიმას არავის ხმის გაგონება არ უნდოდა. ნაწყენი წვიმა წვიმდა და წვიმდა, ახმაურებდა ირგვლივ ყველა სახლის სახურავს და გაჩერებასაც არ აპირებდა. ცაზე ღრუბლებთან ერთად ერთი ფერადი არსება, სახელად ცისარტყელა ცხოვრობდა. ცისარტყელას მოფერებით 7 ფერას ეძახდნენ, რადგან 7 ფერისგან შედგებოდა. ეს ფერები იყო წითელი, ნარინჯისფერი, ყვითელი, მწვანე, ცისფერი, ლურჯი და იისფერი. ის ყოველთვის წვიმის მერე გამოანათებდა ხოლმე ცაზე. თბილელეთელებს ძალიან უყვარდათ ცისარტყელა და ყოველთვის დიდი სიხარულით ელოდნენ ხოლმე მის გამოსვლას. წვიმა არადა არ წყნარდებოდა. ცისარტყელა მასთან მისვლა და მისი დამშვიდება გადაწყვიტა. წვიმა, ჩემო მეგობარო, გონი ჯობს დამშვიდდე, დაისვენო და ცოტა ხნით მე და მით მოცის კაბადონი, უთხრა წვიმას ცისარტყელამ. ვერა ცისარტყელა, ვერ დავმშვიდდები, მე ძალიან ნაწყენი ვარ, რადგან ჩემი გამოჩენა თბილელეთში არავის უხარია და სულ წუწუნებენ, თქვა წვიმამ. შენ ასე გგონია, თორემ იქნებიან ისეთებიც, ვისაც ძალიან უყვარხარ, უთხრა ცისარტყელამ. არა და არა, აღარ დაასრულებინა გაბრაზებულმა წვიმამ ცისარტყელას ლაპარაკი და დაიღრიალა. ცა განათდა, ისე დაიქუხა, ისე რომ ყველაფერი შეზანზარდა. ცისარტყელამ თავი ვეღარ შეიმაგრა და მოულოდნელად უჩვეულო რამ მოხდა, ის ციდან მიწაზე ჩამოვარდა. წვიმა უცებ გაჩერდა, მიხვდა რომ ზედმეტი მოუვიდა, ძალიან შერცვა და სადღაც გადაიმალა. ბაჭო, გამოდი ეზოში, წვიმამ როგორც იქნა გადაიღო, ეძახდა კუდა ბაჭოს. კუდა, რა კარგია, როგორ დავიღალე სახლში ყოფნით, იცი? ახლავე გამოვალ და გუბეებში ვიხტუნაოთ, პასუხა ბაჭომ მეგობარს. ბაჭოს და კუდას ყველაზე მეტად წვიმის შემდეგ გაჩენილ გუბეებში ხტუნაობა უყვარდათ. ხტუნაობით რომ გული იჭერეს, უცებ ბაჭომ თქვა. კუდა, კი მაგრამ, სად არის ცისარტყელა? რატომ არ ჩანს ცაზე? მართალი ხარ ბაჭო, ის ხომ ყოველი წვიმის მერე გამოდის ხოლმე ცაზე. ნეტავ რა მოხდა? პასუხა კუდამ. მოდი მომღერალ სოკოებთან წავიდეთ, იქნებ მათ იცოდნენ, სად გაქრა ჩვენი 7 ფერა, თქვა ბაჭომ. ბაჭო და კუდა გაეშურნენ ტყე ქალაქის ბოლოში, იქ სადაც სოკოების სამოსახლო იყო. სოკოებს ასეთი ტრადიცია ჰქონდათ. ყოველთვის როცა წვიმა გადაიღებდა, გამოვიდოდნენ თავიანთი ქოლგებიდან, მღეროდნენ ტკბილ სიმღერას და ასე ეგებებოდნენ 7 ფერას გამოფერადებას ცაზე. გამარჯობა სოკოებო, მიესალმნენ ბაჭო და კუდა სოკოებს. ცისარტყელას შესახებ რამე ხომ არ გსმენიათ? გამარჯობა მეგობრებო, ჩვენც ცისარტყელას ველოდებით დილიდან, მაგრამ ის არ ჩანს. ასეთი რამ არასდროს მომხდარა. ჩვენ მღეროდით, ყველანი მღეროდით, მთელი გულით მღეროდით, ვუხმობდით მას, მაგრამ ის მაინც არ გამოჩნდა. ნეტავ რა მოხდა, ძალიან უნერვიულობთ, უპასუხეს სოკოებმა. დაღონდნენ ბაჭო და კუდა. ბაჭო, ერთი იდეა მაქვს. მოდი თბილელეთის ყველაზე მაღალ ნაძვთან წავიდეთ. იქნებ მან იცოდეს რაიმე ცისარტყელაზე. მეგობრები ტყე ქალაქის შუაგულისაკენ გაიქცნენ. იქ სადაც ყველაზე მაღალი ნაძვი ცხოვრობდა.
გამარჯობა ყველაზე მაღალო ნაძვო. ხომ არაფერი იცი დაკარგული ცისარტყელას შესახებ? კითხეს ბაჭომ და კუდამ ნაძვს. გამარჯობა მეგობრებო. დიახ, მე შევესწარი იმას, თუ როგორ კამათობდნენ ცაში წვიმა და ცისარტყელა. მერე უცებ ყველაფერი შეზანზარდა და ცისარტყელა ციდან თბილელეთში ჩამოვარდა. ოღონდ არ ვიცი სად. თქვენ ყველაფერი უნდა გააკეთოთ მის საპოვნელად, რადგან არსებობს ასეთი თქმულება, რომ თუ ცისარტყელა როდესმე ცას მოსწყდება, მისი ყველაფერი ნელ-ნელა გაუფერულდება და ბოლოს თვითონაც გაქრება. ბაჭომ და კუდამ მთელი თბილელეთი შემოიარეს, დიდხანს ეძებდნენ დაკარგულ შვიდფერას და ბოლოს ერთი ხის ძირას გადაეყარნენ. შვიდფერა იწვა, თვალებს ძლივს გაახელდა და მისი ფერადი ფერები თითქმის უკვე გაუფერულებულიყვნენ. დასაკარგი დრო არ გვაქვს, მოდი ჩქარა გავიქცეთ, მხატვარი ბუჯუ მოვიყვანოთ, უთხრა ბაჭომ კუდას. ბუჯუ მხატვარი ლოკოკინა იყო, რომელიც თბილელეთში ცხოვრობდა. მას ძალიან უყვარდა ხატვა და თბილელეთელებსაც ძალიან მოსწონდათ მისი ნახატები. ერთ მზიან დღეს ბუჯუ ნახატების დასახადად სხვა ქალაქში წავიდა. იქიდან დაბრუნებული ბუჯუ ძველ ბუჯუს აღარ ჰგავდა. ის ძალიან მოწყენილი და დარდიანი იყო. ხატვაც შეწყვიტა. აიღო თავისი ფუნჯები და საღებავები და კარადაში შეინახა. იმ დღის მერე ბუჯუს არაფერი აღარ დაუხატავს. ბუჯუ, მოესმა სახლში მყოფ ბუჯუს ბაჭოს და კუდას ხმა. რა მოხდა მეგობრებო? გაიხედა ბუჯუმ. ბუჯუ სასწრაფოდ უნდა წამოხვიდე ჩვენთან ერთად. ერთი უცნაური ამბავი მოხდა ჩვენს ტყე-ქალაქში. ციდან ცისარტყელა ჩამოვარდა. ახლა მისი ფერები უფერულდება და თუ არ გავაფერადეთ, ის საერთოდ გაქრება და ვეღარასოდეს შეძლებს ცაში დაბრუნებას და ჩვენს გახარებას. მხოლოდ შენ შეგიძლია მისი დახმარება, უთხრეს ბაჭომ და კუდამ. კი, მაგრამ ხომ იცით რომ მე აღარ ვხატავ? თქვა დაბნეულმა ბუჯუმ. ბუჯუ, უნდა ვიჩქაროთ, შენ შვიდფერას ჭირდები, უთხრა ბაჭომ. ბუჯუ ჩაფიქრდა. გაახსენდა ის დღე, როცა სხვა ქალაქში უთხრეს, რომ მას კარგად ხატვა არ შეეძლო და მის ნახატებს დასცინეს. ის მიხვდა, რომ სწორედ ახლა დამდგარიყო ის დღე, როცა მის ფუნჯებს და საღებავებს ისევ უნდა ეხილათ დღის სინათლე. მან როგორც კი ფუნჯი ხელში დაიჭირა, იგრძნო რომ ყველაფერს შეძლებდა. კარგი მეგობრებო, წავიდეთ, თქვა ბუჯუმ. ისინი გაიქცნენ იმ ადგილისაკენ, სადაც შვიდფერა ეგულებოდათ. ამასობაში ცისარტყელას უფრო დაეკარგა ფერები. ბუჯუმ სასწრაფოდ ამოიღო ფუნჯი და საღებავები და მისი გაფერადება დაიწყო. მას ღრმად სწამდა, რომ შვიდფერას დახმარება შეძლებდა. როცა ბუჯუმ გაფერადება დაასრულა, მის უსტებულ ცისარტყელას გამოეღვიძა. მან მიმოიხედა, თავს უკვე კარგად გრძნობდა. შვიდივე ფერი ისევ ფერადი იყო, თან მგონი უფრო მეტად ფერადიც, ვიდრე ადრე. ბუჯუ, შენ ეს შეძელი, ყვიროდა ბაჭო. ბუჯუ, ყოჩაღ, შენ მართლა გადაარჩინე ცისარტყელა, ამბობდა კუდა. მეგობრებო, მე ძალიან ბედნიერი ვარ იმით, რომ ხატვა ისევ შევძელი და ცისარტყელას დავეხმარე. გული იმაზე მტკივა, რომ ამდენი ხანი ჩემს საყვარელ საქმეს სხვისი ნათქვამი ბოროტი სიტყვების გამო ვუღალატე. ყოველთვის გჯეროდეთ საკუთარი შესაძლებლობების და მოусმინეთ თქვენი გულისხმას, თქვა ბუჯუ. უცებ გაწვიმდა. დარცხვენილმა წვიმამ ცისარტყელას ბოდიში მოუხატა. ცისარტყელამ უთხრა მას. მე უკვე გაპატიე მეგობარო. ვიცი, ძალიან გაბრაზებული იყავი და ჩემი დაშავებაც შემთხვევით მოგივიდა. მაგრამ ერთს გთხოვ, სხვა დროს, სანამ ისე გაბრაზდები, ჯერ დამშვიდი და დაფიქრდი, იქნებ სულაც არ არის გასაბრაზებელი. თქვენ კი, თბილელეთელებო, მიუბრუნდა ცისარტყელა თბილელეთელებს. მადლობა მინდა გითხრათ იმისათვის, რომ დამეხმარეთ, რომ მიპოვეთ, მომიარეთ, არ გააუფერულეთ ჩემი ფერები. ერთი რამ მინდა გითხრათ. იცით,
წვიმა რომ არ არსებობდეს, არც მე ვიარსებებდი. წვიმა რომ არ არსებობდეს, არც ყვავილები გაიზრდებოდნენ. წვიმა რომ არ არსებობდეს, არც თქვენი საყვარელი გუბეები გაჩნდებოდნენ. ასე რომ, წუწუნის ნაცვლად წვიმის მადლიერები იყავით. ბაჭო და კუდა მიხვდნენ, რომ მათი საყვარელი თამაში, წყლის გუბეებში ხტუნაობა, სწორედაც რომ წვიმის დამსახურება იყო. მათ ბოდიში მოუხადეს წვიმას და უთხრეს, რომ ის მათთვის ძალიან მნიშვნელოვანი იყო. წაიყვანა წვიმამ ცისარტყელა და დაუთმოცის კაბადონი. როგორც იქნა, გამოანათა შვიდფერამ და აავსო თბილელეთის ტყე-ქალაქის სიხარულით. ყველა ცაში იყურებოდა. ყველაზე მაღალი ნაძვი, მომღერალი სოკოები, მხატვარი ბუჯუ, ბაჭო, კუდა. ყველას გული იმედით და რწმენით იყო სავსე, საკუთარი თავის რწმენით, რომ ისინი ყველაფერს შეძლებდნენ. დიახ, სწორედ ამაშია ჯადოსნური საიდუმლო და იცოდე, ეს არასოდეს და გავიწყდეს. ჭირი არსად, ხინი აქა, ქატო არსად, ქვილი აქა.